ყველაფერში, ყველაფერი პრობლემაა ჩვენი. დაანგრეული მარშრუტკები, დაანგრეული გზები, წყალი ჩვენ არა, პატრონი ჩვენ არა, მაღაზია არა გვაქვს, შვილო, მაღაზია რო გაგვიჭირდეს ღამე და წავიდე და პური ვიყიდოთ ერთი. ერთი პური, აფთია კი ჩვენ არა გვაქვს, მაღაზია ჩვენ არა გვაქვს, არაფერი ჩვენ არა გვაქვს. გასაცოდა ექიმი ჩვენ არა გვაქვს. ჩვენი ექიმი მოვარდება დილის 8 საათზე, 9:30 საათი დაჯდება იქა და 10 საათისთვის უკვე იქ აღარ არის. ესე გარი ჩვენი ექიმი? დაანგრეული ამბულატორია და ყველაფერი. არაფერი ჩვენ არ გვებადება ამ დედამიწის ზურგზე. არაფერი არა გვაქვს, არაფერი. აი ეს არის ჩვენი პრობლემა, დაანგრეული გზები. არავის ჩვენთან, ისეთ მარშრუტკებში ვზივართ, როავდივართ, ხარი შიტინით, ხანიკიდან გამორბის ხანაქედან. გზაში გვიჩერდება, ვერ ჩავდივართ ქალაქამდე. არაფერი ჩვენ არ გვივარდა. ავტობუსი ყავდა, იმდენი ქნეს გააქციეს. ნაგავის ნაგავსაყრელი გვა სასაფლაოებზე ნეტავ ერთხელ ამოხვიდა სასაფლაოები გატკენილია პარკებით და მკვდრები აღარ აჩანან. ჩვენი პრობლემა, ყველაფერი პრობლემაა ჩვენ სოფელში. არავინ ჩვენი პატრონი აღარ არის. საფლაოები აღარ აჩას. ყოველდღე ხვარავალდე ხვარგავას უფთავით. ყოველას ჩვენი მიცვალებული ყვავს იქა. ხვარ დავიწყებთ სირვილს არა? ამ ნაგავსაყრელის ქარხანამ სულ გაგვაუბედურა. სუნი, მზაპხულში იმისთანა სუნი მოდის, რომ ბავშვები იწამლებიან. ისეთი სუნი მოდის. ვიხოცები წვრილი ბუზი, ყოღო და უბედურება. წყალი არა გვაქვს, ერთი თვეა წყალი არ მოდის, ერთი თვე. ჭუჭყიანები, გაზუნტლულები დავდივართ. რამდენი უნდა ვიყიდოთ, რომ საქონელს საქონელი ყავს უყელას, საქონელს დავალევინოთ, ან ქათმები ყავს. ჩვენ ხო გვინდა სისუფთავე, მართლა ხვარა უყროლდებით. ყოველას შვილი ყავს და ყოველას ბავშვები ყავს სახლში. სუ პრობლემა არის, ყველაფერი ფეხის ნაბიჯზე პრობლემა გვაქვს.